რამდენიმე თვიანი პრობლემების შემდეგ თეთრიწყაროს რაიონში კოალიცია ქართული ოცნების რეგიონული ოფისი ამოქმედა. პრეზენტაცია ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ უნდა გამართულიყო, თუმცა როგორც კოალიციაში აცხადებენ, ხელისუფლების მიერ შექმნილი ხელოვნური ბარიერების გამო გადაიდო. შტაბის გასახსნელად თეთრიწყაროში კოალიციის წევრები ზვია ძიძიგურის, ოზარ სუბარი და გია ჟორჟოლიანი ჩავიდნენ და მათ ოფისის ხელმძღვანელად მიხეილ ჩომახაშვილი წარადგინეს. თეთრიწყაროში ქართული ოცნების ოფისი ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარეობს. ვერანაირად ის რო დღეს აქ ვართ, ის რო დღეს ეს ოფისი გაიხსნა, ის რაც მოხდა თბილისში, რაც მოხდა ქუთაისში, რაც მოხდა ოზურგეთში, სამ დღეში რაც მოხდება მცხეთაში და მერე მთელ საქართველოში, ამის ნათელი დადასტურებაა. მე მგონია, რომ ქართველი ხალხის დიდ ნაწილს ეს არჩევანი გაკეთებული აქვს და სწორედ ამიტომ არის, რომ ხელისუფლება ხან ქართულ ბანკის დაყადაღებას ცდილობს, ხან ქართულ ჯგუფის, ხან ივანიშვილის მოქალაქეობას არ მიიცემ და ასე შემდეგ. მაგრამ კი ბატონო, არ მისცემს და ნუ მისცემს. ეს უმრავლესობა მხარს დაუჭერს იმ პარლამენტს, რომელიც პრემიერ-მინისტრად დანიშნავს ივანიშვილს. დღეს ჩვენ გამარჯვებული ვართ ხალხის განწყობით, ოქტომბერში ჩვენ გამარჯვებული ვიქნებით სამართლებრივად.